ახლა უნდა გადავინაცვლოთ გურიაში ნინოს არუსტიაშვილთან, რომელიც ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში იმყოფება დღევანდელი რეალობის აქტუალურ თემას ომსახება სპექტაკლი დედაომი, რომელიც ახალ ექსპერიმენტულ სივრცეში დაიდგა. Უფრო მეტი გავიგოთ უკვე ნინოსასგან. დილამშვიდობის, ნინოსა. დილამშვიდობის. დილამშვიდობის საქართველო. დიახ, მე გიერთდებით ოზურგეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის ექსპერიმენტული სივრციდან და დიახ, სწორედ დღეს იხსნება ექსპერიმენტული სივრცე, პრემიერით დედაომი და რა თქმა უნდა, უნდა მივესალმო ახლა სამხატვრო ხელმძღვანელს ბატონ ვასილ ჩიგოგიძეს. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, დილამშვიდობისა საქართველო, ბედნიერი იყოს, იყვეს თქვენი ფეხი ჩვენთან. Ai am sahal sivceș. Da, cum unde altul își guicharia xolme rotsa, cum este teatru sau cum xolme sia xlebi da, xolme copa bit experimentul sivceși. Riti ikneba is camur ceoli da ras spectaclit, ikneba dreandeli dre. Cuen rotsa rotsa reabilit rebuli șenoba ga ikna, mai si stueși ga ikna. Erdroula toris scena da mașin cueni idei serti, ai seti ceana picrit rom. Ca guvernul experimentului sivrce, ideea pire, sami sivrce, izgasnați magazet salke, vi se obrot, șeircea specialul, tajam sivrce, satvis, deda, omi, data tavadzis, zalian sa intereso teksti, upli zalit, čuen mașin, pikrci, carkonda, a Ukrajini se sunzimesi, omi. Magram ase daemtkhva da omi veraperts ver tsashlis omi pirikit ძალიან ბევრ საფიქრავს ძალიან ბევრ ცრემს გვიტოვებს და ყველანი შემართული ვართ მზად ვართ და უკრაინას უსურვებთ მშვიდობას საქართველოს მშვიდობას წარმატებებს ძალიან გვეყვარხართ დიდი მადლობა იმისათვის რომ დილას ჩვენთან ერთად იყებთ ახლა მე და გადავინაცლო რეჟისორ საბა ასლამაზიშვილთან დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. საბა, ძალიან აქტუალურ თემას ეხება ხომ სპექტაკლი, რომელსაც დღეს იხილავს მაყურებელი, რას მოგვითხრობთ და რისი მომსწრენი გახდებიან ახალ ექსპერიმენტულ სივრცეში მოსული მაყურებელი. Პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ეს არის დათა თავაძის პიესა, რომელიც პირველად იდგმება საქართველოში, დედაომი, რაც მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, იმიტომ რომ პიესა ეხება ასე ვთქვათ, აგვისტოს ომის, 2008 წლის აგვისტოს ომის იმპულსებზე და ინსპირაციებზე არის შექმნილი ეს ტექსტი მთლიანად. Და მგონია, რომ ძალიან ახლო და მტკივნეული თემაა ჩვენთვის, ქართველი მაყურებლისთვის და ამას ემთხვევა უკვე ის მოცემულობა, რაც დღეს მსოფლიოშია შექმნილი ომის ვითარება. Და ძირითადად ვისაუბრებთ იმ თემაზე, რა პროცესები მიმდინარეობს ადამიანში და ზოგადად სამყაროში ომის დროს, რისთვის არის ეს ომი საჭირო, ვინ ეწირება ამას, ვინ ცოცხლობს და ასე შემდეგ. მადლობა დიდი იმისათვის, რომ დილა ჩვენთან ერთად დაიწყეთ და ახლა მინდა გადავინაცვლო მსახიობების სკენად. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. შემოგეჭარით რეპეტიციის პროცესში და საინტერესო არის როგორც მსახიობებისთვის ახლა ამ ვითარებაში ასეთ აქტუალურ თემაზე. რამდენად რთული არის თქვენთვის ემოციურად ჩაბმა? რა თქმა უნდა, ისედაც რთული პიესა იყო საერთოდ და მით უმეტეს ამ ვითარებაში რაც ახლა ხდება, ემოციურად ძალიან რთული იყო, მძიმე. Მაგრამ როგორ რაღაცნაირად ვეცადეთ, რომ აი რაღაც თუნდაც უკრაინის ომთან დაკავშირებით, აი ჩაგვექსოვა ეს ყველაფერი, გადმოგვეცა ჩვენი ტკივილი, ჩვენი დამოკიდებულება და იმედი მაქვს, რომ აი რაღაც პატარა ამხრივ ჩვენი წვლილით შევიტანეთ, რომ მათ გვერდით ვართ და რა ვიცი, ნახოთ ღმერთით ყველაფერმა კარგად ჩაიაროს, ძალიან ნერვიულობთ. Მე რა თქმა უნდა წარმატებას გისურვებთ და მადლობა რომ დილა ჩვენთან ერთად დაიწყეთ. Მე აქვე დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და გეტყვით რომ დღეს და ხვალ ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გამართება სპექტაკლ დედაომის პრემიერა, ასე რომ მაყურებლის მოლოდინში არის ახალი ექსპერიმენტული სივრცე.